მოგესალმებით ჩემო უჩვეულო მაყურებლებო, ეს არის გუგა ფრანგიშვილი TV და მე დღეს ამ ვიდეოში მინდა გადავიღო ტანკი ონლაინის Let's Play რიგით მეოთხე. და ნუ მოვკვდით ეხლა. ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ რატო არ ვიღებდი ვიდეოებს? ვიდეოებს იმიტომ არ ვიღებდი, რომ ბანდიკემს რაღაც დაემართა და კიდევ ვაფშე ვერაფერს ვეღარ, აუ, დრო შედადეს, ხო? ვეღარ ვიღებდი, ვაფშე სხვა რამეთი ვიღებდი, მაგრამ ისე წავშალე, იმიტომ რომ ძალიან რაღაცა ადეული იყო. ვთამაშობთ ტურქ როსში, მაგრამ ნუ ვაგებთ როგორც ჩანს. 6-1-ს ვაგებთ. ვეცდები შემოვაბრუნო ტური. ეხა შემოვედი. ნუ ცხრაჯერ კი მოვკვდი, მაგრამ ვიდეოსთვის ვემზადებოდი. აუ, ამას ისო აქვს, დედეშკა. მაგრამ მე ერთი დედეშკა მაქვს და სიცოცხლეც მაქვს და აი ეხა დაკითხა. აჰა. ნარავ. თუ გინდათ მერე გაჩვენებთ ჩემ პროფილს, რამდენი ნარა მაქვს სულ ნაყიდი და რამდენი მაქვს ჩადონატებული. ნუ როგორც ჩანს, დავდე დროშა, არა, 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 ჩემი ანი ნობიზმა. აუ, ვაიმე რა ინობა ჩემი ანმა. მე ვერ მომიშვა. სადამდე მოვიტანე? აუ, მილიმეტრიც კი არ მქონდა დარჩენილი, რა არის რა? ეს რა ნუბია? ეს ნუბიზმი, ნუბიზმის, ნუბია. ნუბის. აუ, ეს ჩემი ანი ხო ვაფშე ნუბია. იმ დროს გავიდა, როცა აი არ უნდა გასულიყო. აუ, ამან ვაფშე თავში ჩაერტყა. მოკლედ, ისეთ სასტავთან ვთამაშობ. არ მიკვისრული ვაგებ. ადე, ადე ბეჯა, ადე. ხო. მეორე ნახევარსაც შემოგთავაზებთ. ოღონდ შემოგთავაზებთ სხვა კომბოთი. ამდენად, მოდი ამ კომბოთი შემოგთავაზებთ. რას ქვია? შენ ვის ესვი ვაფშე? იცი ვაფშე ვის ესვი? აპ პ ამას დედეშკა აქვს. კაი, ვინ მომკლა? და საიდან? კაი, გავიგე რომ მოლოტმა მომკლა, მაგრამ მოლოტი ვაფშე სად იდგა? ესენი ხო არ აფრინონ ცოტათი რა. ცოტათი კი არა, მე არ გავგზავნოთ არ. ჩემიანო დამელოდა. ხო. რაც ტანკი ონლაინში შეიცვალა, ძალიან მომეწონა. ძალიან, ძალიან მომეწონა. თამაშის დასრულებამდე 5 წუთია. მაინც წავაგებთ, ალბათ ჩემი აზრით კი არა, მაინც წავაგებთ. აუ fuck. რა იყო, ერთს რო ვესვრი სამი მკლავს. სამი მესვრის პირიქით. ერთს რო ვესვრი სამი მესვრის და მერე კვდები ძალიან ადვილად. ოპა, ჯენ მგონა მალა გავიდოდი და ერთი რამე მინდა გითხრათ. მაქვს ფული 16 000 და კითხვა მაქვს. რა გავაძრიელო, დაწერეთ კომენტარებში. სმოკი M1, ვასპი M1, ჰორნეტი M1, ვიკინგი M1, კიდე რა მომწონს? რიკოშეტი M1, იზიდა M1, შაფტი M1, ის კიდე სმოკი ვთქვი, ვულკანი M1. ოჩ. და ასე შემდეგ. ვულკანი M1 მომდის, ვასპი M1 მომდის, სმოკი M1 მომდის და რიკოშეტი M1 არ მომდის. ეხლა დავიღებ აი იმდენ ვიდეოს, რომ მანამდე თუ ამბობდით, სადა ხარო, სადა იკარიო, ეხლა მეთქვი დაიკარგე, წადი მოგშორდი. აჰა, გაპუტეს მას. მოლოტი არის ჩემი საყვარელი იარაღი, მიყვარს. იმის გარეშე ვერ ვთამაშობ თითქმის და სმოკია, გამანებე თავი სულ იმკლავს. Let's Play-ს იღებს ადამიანი, როგორ შეიძლება ჩაუხირო ეს? და კიტის ყიდვა მინდა, ფული უნდა ჩავადონატო. და რადგანაც ჩავადონატებ, კიტს ვიყიდი. ოღონდ ვიყიდი ან ახალ წლებზე, ან ვაფშე დავაემერთებ რა ყველაფერს რა. ბიჭო, აქედან ვესხმი, იქიდან ვესვრია. აუ, ახლა კაი კომანდა კი არ შეგხვდება, მაგრამ ნორმების მთხრელი უნდა შეგხვდეს. აი იმით იქით არიან ძალიან ცოტა, ხო? არიან ძალიან ცოტანი, მაგრამ რა კარგად თამაშობენ და რა ტანკები ყავთ. ო, მოდი კარგად, კარგი, შული კომანდები თამაშ. ჩემიანია? ჩემი, აი, ჩემი ეს ვესვრი. ოპ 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 ოპ. ასწორია, ჩვენი დროშა დავაბრუნეთ. ვინ უბე? ჩემიანმაც უფრო მანუბა, იმიტომ რომ ვიკინგები ერთი ყავდა და ის ნაშთი ჩემსკენ გამოწია, მე უკან დავიხიე. ოღონდ ჩემით არა მიმართებით. ოპა, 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 რიკოშეტმა არ დაგვინახოს, კაია. მე მოხდება ტყვია. არა, პა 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 პა. კარგი, ერთი დროშა დაგვადებინეთ, რა იყო 7-2-ს იგებთ. ბიჭო. მთელი თურნამენტი თუ რაღაცები დაიმართა, ერთხელ არ მithამაშია. იმიტომ რომ ისეთი ბედი მაქვს ჩემი, რომ ვიცი მაინც მოკლავენ. არა აქვს. ისეთი კამანდა შემხვდება, ან ისეთი ბედი მაქვს. ან შეიძლება ისეთი დებილი კომანდა შემხვდეს და ისეთი მაგრები თამაშობდნენ მეორე მხარეს, მეორე კიდე ის არის, რომ ვაფშე ისეთი ტანკები შემხვდეს, ერთხელაც რო ვერ მოკლან. ეს კაცი პირველად მოკალე. საიდან მომკლა? ჩემი ზორი 93-ია. 23ჯერ მოკვდი, ხო? სამი ვიდეო გადავიყენე ტურში. არა, რა სამი ვიდეო გადავიყენე. მეც მაგარი ვარ. რიკოშეტი ბოლოს და ბოლოს არ კვდება. ეხლა ხო უნდა მოკვდეს, აბა დავილოდოთ. დავილოდოთ. მოკლა. ჰაჰა. გვერდით, აი ეს მომწონს გვერდით რო ეწერება რითი კლავ, ვის კლავ. ანუ ამანამდეც კი ეწერებოდა ვის კლავდი, მაგრამ რითი? ანუ ვერ გაიგებდი მინით მოკლეს, აი God mode on მაგალითად. ხარ ვერ გაიგებ მინით მოკლეს თუ არა. ნუ თუ არ არის დაშვებული მინი. წაიღეს თქვენ ჩვენი დროშა, აბა სხვა ბედი ვინ მოგარდა. ერთი ტყვია არ მომარტა შინაგან. ბიჭო. ვიკინგებით შემიძლია 17500 და მაგ 19000, კი არა 16000, არა პა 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 პა. ისეთ ადამიანს აქვს, რომ მეათე დროშას დადებენ. შინაძიების ვიდეო დადებენ, აი. ჩემ გამომწერებს ვიცი, როგორ დადებენ. აუ, ვეღარ მოასწრეს. აა! მოკლედ დავაპაუზებ და შემდეგი ნაწილით დაგიბრუნდებით. კარგად.